მე უპირველეს ყოვლისა მინდა გითხრათ, რომ ჩვენთვის ეს არის უდიდესი ტრაგედია. თქმა უნდა, ჩვენ თანამშრომელი დავკარგეთ, რისთვისაც მე ვსაძივრებ ჩვენს მთლიანად უწყებას და ოჯახს. რაც შეეხება მოტივს, მოტივზე მიმდინარეობს შესაბამისი საგამოძიებო მოქმედებები. დანიშნული არის არაერთი ექსპერტიზა. ამ ეტაპზე შეკრებილი არის მტკიცებულებების ერთობლიობა, რომელიც დასაბუთებული ვარაუდის სტანდარტით იძლევა კონკრეტულ პიროვნებაზე იმის შესაძლებლობის თქმას, რომ ამ კონკრეტულმა პიროვნებამ ჩაიდინა ამ მტკიცებულებებიდან გამომდინარე ჩვენი ვახტანგ ქირიას უწყებულყა. შესაბამისად გამოძიება გრძელდება და ამ გამოძიების მიმდინარეობის და შედეგების შესახებ აუცილებლად დეტალურად იქნება ინფორმირებული საზოგადოება.